Da, minte rom obiul sot, trei vandeli spunea de muzică ne bat, bez gaflot. Ce tu se tete gan, amur ce ulat sa pore de spendan este am nefiatum de lulu, ce am tani ca pigul zal de boi cristianistus. Serafim sa rolis, se ne viste gaflot. Serafim sa rolis, spendan gaflot, romani ce am tani ce erteti colazi adri ce mu vida. Așa rot se germi de boi. Seminarul este primul curs de studenți de pravidă, mașina cea mai urmă de fel, mașina a halei absolvenului pare polosetul Hartot, mașina a dirodit cu un obiect de sețigină, se vede, voi o dirodi cu un obiect de sețigină, cea mai urmă de fel, și este de fel, a țării, o prostă de fel, a țării, chiar în seroc se gata veștile, serafim mesarului, sau bari, memamule, Nicolaus Matovilu, dar nu vreți mi-i sugeri și uleihu. Da, e saubor, e șebuda, cristianul îți horubis ars. Da, Maxus, ar zice, alien didiștea vestile vă mulahtina, țarușile lui se miliat cu gânde, cemze, sore da am saubor. Da, poți ce într-o uitară pe reacție, vă mulțumesc, sore din Rusia neba, ero momismina e saubor, dați amechitra, se tot, dacă am snobodit, uleisați. Și n-a gănim zaubăm condamn, istui să-i arăți neregat, nu trebuie ce mi-i sugeriam. Sergii Nilus, sigur, dacă este rusi să englezi în țările, să nu am dat opriri, romeli să se iasă la scola, pe să acțe, să te tom poi bați, n-a sunt o bați, n-a te vorbi, eu. Vicodiu, es Nicolaus Matovilovio, i ho se repi mesarul, sugeri și eu, da, vike ke vodi mi suhenșiu. Mi knepa rame aghmo mechinalo rats daadastulobda misi da serepmes arovlis ukriptobis da chemtvis sagat zainteresu ikneboda uamravi bughaltori tsignebi iqo imetoro bughalteri iqo es tavis profesi es matovili uda i groa iqo kuliantebis ore bughalturi ragas natsadebis da uqo imedi mkondao gadatsurulio ai cândva noastră trebuie să le vedem noastră, să spunem că le ochi trebuie să le vadă, cu dismac se stă că trebuie să le vadă. O să tot mai zis, mete, da, uite ce bogai eu valo, națelva, rău, mama se repede mitra, da, mașina ceva, rău, da, avizul lui, că națelva, eu să vedeți ce țelă, am dat mereu, mereu ore, o pedură, da, am dat la tau, sunt o pisă de gata, o lichelită țelă. Nu cați el la ce da la ei, da, luți o da, uite, o mereu, se vine, nu se poate, mă rog, mereu, nu tu, nici tu, ma o mine, o să fie cea mai țară, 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 o ai tăuit am bolul de gând de a face o operație să se aruie corect pe amândoi, dar mărturisesc mi-a făcut rău și am tăuit tare corect pe amândoi. Să vă spun, sora, nici cu oi să dăm mie nici vizgând să nu dai de, tels, mărturisesc de vreo, mreus, am sau brisesc. Da, sora, dacă e din irkova, mi-ai de scolat pe tu rase chem, mai mi-ai dat pe las gătios, că te-am halcul și să zâgi de tăt, să am cel mai zâgi de tăt, mi-ai dat. Artur a dat sari, mi-am spus, atar mi-ai zâgi de biuju. Da, chemi s-a trumit. Uahresa mișnule vorne, dar a tot echlat ietrit. Ei spolu periode, dar s-a cutrebuit, ce e cu sa aia tot iseda cese, va dați mă de iglesia și ei spolu periode, dar s-a cutrebuit, sunt picru creștinului scolului să azrăze, ars, este un scolul și un creștin. Este un zdravdu de iglesia și este un uitavit muhlebs, este un estrăvit irolusubs. Ai azi honda conde, se amas folosi, mizani honda conde. Udai sore de insecti, șechi trebuie a zuhel da, am chance, mi-am mulit Nicolaus Matovilus, bravo, le-ți vesei.
Da, მიდის შემდეგ უკვე სერაფიმის არაულობთან. მიდის სერაფიმის არაულობთან და ღირსი მამა სერაფიმე სამი დღე ალუდინებს არღებულობს. როდესაც მერე მე ჩემს მოძღვარს მამაიონეს ვკითხე, მამაიონე მამესნეს და მითხრა, ვის სამი დღე გულსუბუნდაო სერაფიმის არაულობთან. Და ღმერთზე ვედრებულდაო, რომ სწორი პასუხები შეძლებულდაო, რომ გაეცაო მისთვის. ესეც ხდება. იმიტომ რომ მესამე დღეს, როდესაც მიიღეს მას სერაფიმის არაველი, მამ ყველაფერი იცის უკვე მის შესახებ. სახელით მიმართავს პირდაპირ, იცის ვინ არის, იცის რა პრობლემით არის მისული, რა შეკითხვებით არის მისული, თვითონვე ელაპარაკება, თვითონვე უხსნის ამას. და უაღრესად თავმდაბლად ესაუბრება, აი ისეთი თბილი და ისეთი ტკბილი საუბარია, რომ წაიკითხავთ, აი რა გითხრათ, აი თაფლით ჩაგუღრებოთ სულს, ისეთი ტკბილი საუბარია. და როგორი თბილია თვითონ სერაფიმე, როგორი ელაპარაკება, როგორი მოციწებით, როგორი სიმდაბლით. ეს ამხელა მამა ჩვეულებრივ რიგით მოძღვნას. თქვენ უხთის მოყვარება, ესე მიმართავს ხოლმე. პატივისცემით. და ეტყვის რა, რომ მე ვიციო, მე ღმერთმა გამიმხილო, ისთვისაც ხარო შენი ჩემთან მოსული. რომ შენ ქრისტიანული ცხოვრების აზრი გაინტერესებს და ისიც ვიციო, რომ ჩემამდე სანამ მოხვდებოდიო, ძალიან ბევრ ადამიანს შეეკითხე ამის შესახებ და ვერავინ ვერ გაქცა პასუხი. და სულ გიშორებდნენო რაღაცა ისეთი ზედაპირული პასუხებით, რომ შენი საქმე არ არის, მაგაზე ბევრს ვფიქრობთ, რომ შეიძლება ამ პატამობას ჩავარდე და მსგავსი რაღაცა დემაგოგიური პასუხებით. და მე უთხოვე უფალსო, რომ შემძლებულდაო, რომ შენთვის ამ შეკითხვაზე პასუხი გამეცალო და შემდეგ პასუხობს. და ეუბნება, რომ ქრისტიანული ცხოვრების არსი მდგომარეობს სული წმინდის მოხვეჭაში. ანუ ხე ეს რას ნიშნავს, ნახეთ? რომ გახდეს ადამიანი ჭურჭელი სულისა წმინდის. მიზანი ეს არის. ანუ სხვაგვარად რომ ვთქვა, სხვა სიტყვებით განიღმრთოს ადამიანი. ეს ერთი და იგივეა იცოდეთ. როდესაც იმდენად განიწმინდება ადამიანის შინაგანად სულიერად, რომ სული წმინდა კადრულობს უკვე, რომ ჩავიდეს მასში და დაიმკვიდროს როგორც ტაძარში. აი ეს არის მიზანი ადამიანის ცხოვრების. ამისთვის განკაცდა ქრისტე. ამისთვის მოივლინა სული წმინდა 59 დღეს აღდგომიდან. ამისთვის, მარტო ამისთვის. და თითოეული ჩვენთაგან ის მიზანიც ეს არის, რომ განვიღმრთოთ. ადამიანს შეუძლია, რომ მადლით განიღმრთოს. უნებით ღმერთი ადამიანი ვერასდროს ვერ გახდება, მაგრამ როგორც ქრისტე განკაცდა და შეიძინა და შეისისხოცა მან ადამიანის ბუნება, სწორედ ასე ადამიანს და მიზანის ეს იყო ქრისტეს განკაცების, ადამიანსაც შეუძლია განიღმრთოს მადლით, გასაკვირველია, იმ სულიწმინდისა, რომელიც მასში დაიმკვიდროს, რომელიც მას შეუერთდება. უხსნის ძალიან ბევრს სერაფიმეს არაველი, იქიდან ეტყვის, აქედან ეტყვის, ძალიან კარგა, ძალიან გასაგებია, მაგრამ ეს ადამიანი გულწრფელია. და მიუხედავად იმისა, რომ აღფრთოვანებულია მახსნით, გულწრფელად ეტყვის, რომ კივე ყველაფერი მესმის, რასაც საუბრობ, მაგრამ ვერ განვიცდი ამას ყველაფერს, ვერ გებულო. და შემდეგ ხდება ახალი სასწაული. სერაფიმეს არაველი იბოცებს, ოღონდ ისევ ამან არ იცის თავის გულში და შემდეგ უხსნის მას. და ხელებს დაადებს მხრებს. და ის განცდა, რაც მოაქვს სულიწმინდას ადამიანში, აბსოლუტურად ყველაფერი გადავა ამ მადლობას. და განიცდის ამ ყველაფერს. ეკითხება, მე აი უჩვეულო რაღაცებს განიცდის, ეკითხება სერაფიმის არაველი, აბა მითხარი ხარ, რას განიცდი? ჯერო შევხედეო, მისი სახე მზესავი თანათებდაო და თვალს ვერ უსწორებდი. და მერე ეკითხება, აბა მითხარი ხარ და მომიყევი, რას განიცდი? განიცდი უჩვეულო სითბოსო. დამდროს ცხედან გარეთ, ეზოში, მუხლამდე თოვლში და თავზე ცათურთ. და საიდან? რა სითბოს განიცდი? ეკითხება მერე ისე რაღაცა ღიმილით რა, რა სითბოს განიცდი? ეხლა უსად ძივარ თუ საყინულეში ძივარ თუ რანაირი სითბოს განიცდი? არ ვიციო ისო რაღაცა აუხსნელი სითბო, ისეთი სითბო ცხოვრებაში არ მიზნეო, კიდე რაც განიცდი? ეკითხება. განიცდი უჩვეულო სურდანსო, ესეთი სურნელი არასოდეს არ მიზნეო და რა სურდანს განიცდი? ეკითხება სერაფი. ერთადერთი შეიძლება შეშისუნებელდების ყვამლის ეხლა უკვე რომელიათიო სხვა რასო? არა, ესო არის რაღაცა
გამოუთქმელი ნელსაცხებელი სულელიო რაღაცა საოცრებო მსგავსი საკმეველი ამიძნია ცხოვრებაში არასოდეს აი არც უნდა მოარ მინახავსო ესეთი არაფერი არ მიძნია და არასოდეს არ გამი კიდე რას განიცდი ეუბნება უჩულ სიხარულს უჩულ სიმშვიდეს მოკლედ ჩამოუთვლი სამ სულიწმინდის ნიჭებს რაც მოდის ადამიანში ამ ყველაფერს მე ეუბნება და აი ნახე უღმერთი როგორი მოწავლიაო მე ამდენი ხანია გიხსნიო შენ გესაუბრებიო და ვერ გაგაგებინა ეს ყველაფერი და შემდეგ ღმერთს ვთხოვე რომ ეგრძნობინებინა შემდეს აი გადაცდებიოს ოდეს შენი დამსახურება არ არის ვეცოდი ესე როგორც საჩუქარი ისე განგაცდებინა ღმერთმა რომ გეგრძნო და განგეცადავი ხედავ რა არის აი დამთავრებულიც კი არ მქონდა ეს თხოვნა ღმერთის მიმართ ღმერთმა შემისრულა მაშინ და ეხლა ხვდებიო რას ნიშნავსო სულიწმინდის მოხვეჭა ხო აი აი ეს ნეტარი მდგომარეობა ოღონ ამისთვის ძალიან ბევრი უნდა იშოვო ძალიან ბევრი უნდა იღოცო ძალიან ბევრი უნდა იმუშაოს საკუთარ თავზე და რა თქმა უნდა სულიად დაკმაყოფილებული მომდის მე ნიკოლოზ მატოლიოვისგან და მე მასთან კიდევ აქვს მრავლობითად ურთიერთობა იმიტომ რომ მისი სულიერი შვილი ხდება და ემოცადება მას და აქვს ურთიერთობა და ჩვენთვის არის კიდევ ერთხელ მინდა გითხრა ჩემს უფროსებს უაღრესად საყურადღებო იმიტომ რომ მე სამწუხაროდ ძალიან ბევრი ადამიანი ძალიან ბევრი მოწმენი ახავს ისეთი რომელიც წლობით დადიან ეკლესიაში მაგრამ არ იციან რა არის აზრი და არც ქრისტიანული ცხოვრების უმრავლესობა ადამიანებისა სამწუხაროდ დადის ესეთი ანგარებიანი მიზნებით რა მე ესე ვწუხდი ამასთან აი როგორც ერთი წმინდა მამა ამბობს ჩვენი თანამედროვე მოწმენების უბედურება ის არის ჩვენთვის უკვე ქრისტე აღარად მიზანე საშუალება გახდა აი საშუალება მათთვის აი მისთვის დადეს რომ შვილები ყავდეს კარგად მაგალითად დედა გამოუჯამრთელდეს თვითონაც იყოს ჯანმრთელი ხელი მოემართოს საქმიანობაში შეიძინოს სახლი გააქირაოს ასე შემდეგ ასე შემდეგ აი რაღაცა ისეთი ხორციელი პრაგმატული მიზნები უდევს ყოველთვის საფუძვლად ადამიანის ეკლესიაში სიარულს ან ვიღაცა დადის იმის გამო რომ ეშინია ესმის რომ იმის გამო რომ აღიაროს ეკლესიაში და არის ცხოვრობს ეკლესიური ცხოვრობით მისი ოჯახის წევრებს რამე არ დაემართოს მის შვილებს რამე არ მოუვიდეს მისი ცოლა გადავიდეს მასზე ეს ყველაზე უკეთესი ვარიანტი კი იმ ჩამონათვალინა რაც ხანდა ჩამონათვალი მაგრამ ეს არ არის საკმარისი იცოდეთ რომ არ არის საკმარისი აი თავად სწორად ის არის რა შენი ამ ცხოვრებაში ეკლესიური ცხოვრების მიზანი უნდა იყოს ქრისტე და უნდა იყოს აი სწორედ სულიწმინდის მოხვეჭა რაც ჩვენ სერაფიმის აროვნული გვესაუბრებ უფალი ბრძანებს წინასწარმეტყველის პირით არახელით გმულთა ტაძართა შინა უფალი დამკვიდრებულავს ქვის ტაძრებში არ ცხოვრობს ღმერთი ღმერთის ტაძარი ღმერთის სამკვიდრებელი არის ადამიანი. ადამიანი არის უფლის ტაძარი. თითოეული თქვენთაგან იცავ გახარ. ღმერთის ტაძარი ხართ იცოდეთ, გახსოვთ. ამ მიზნით ხართ შექმნილი. და ამაზე დიდი ნეტარება, ამაზე დიდი ბედნიერება წარმოუდგენელია. იცოდეთ ჩემს უფასებს. ამას პირდაპირ ამოს პავლე მოციქული. უსასმენია, თვალსა უხილავსო. გონება ვერ წარმოიდგენს ადამიანისა იმ ხელა სიხარული და ბედნიერება არის მეთან ხო თუ კი ადამიანი სწორად იცხოვრობს და მიმოიქ ახო აი ეს უნდა იყოს ჩვენი მიზანი და ამ ბიზნესში როგორ უნდა წავიდეთ შეიძლება რომ ბინძური წყლით სავსე ჩიქაში სუფთა წყალი ჩაის ხა ხო წარმოუდგენელი ამისთვის აუცილებელია რომ ჯერ ეს წყალი უნდა გადაღვაროს ლალახიანი და ჭუჭყიანი მე კარგად უნდა გამოვეცხო ეს ჭიქა დაამუშავო დეზინფექცია გაუკეთო და გახდეს გამოსადეგი იმისთვის რომ შეგვიძლია ვერე სუფთა წყალი ჩაასხო და დაიწყო აი ესე არის ადამიანი სადამ ადამიანის სული სავსე 1000 სიბილზე და საზიზღრუბი და ცოდვები და ჩვენ ესე რა თქვა ხო მანამდე იცოდით რომ მეტი ვერ დაიკვირდეს ის კი არა უფალი გვაწოლებს ჩვენ და რაღაცა არ მოდის და არ კადრულობს არა უბრალოდ მას ფიზიკურად ადგილი არ აქვს შენ შემოგვის თურმე მეტი ძალიან თავდაბალია წარმოუდგენლად თავდაბალია
Vrăți ara ax, ești problemă, nu gicadros, tu a gicadros. Ola pers cadrobos, șens gadu, șens gada sa ce. Uki dure sa da im da vreo, stau sa da im da vreo gigadros. Vrăți ce nu arușu eu? Ce nu sunt și adgiri iară, bă, merte știuți. Nu tom sau se văd sotul, sau se văd cum sau se văd ata se simințe, că s-a zis bolul. Dar tu am ola pers, ce nu are iară, tăi. Tu am ola pers, ce gânebul atar dau, îi respecte. Deci ar ar iuri, că te lucau. Tu ar gaun tău i sutri, ta am egoistul i sutri le biserga. Hosele, ala ca mija ce o le biserga. I ce o de tu, ar mu ut genel, ia mărti, vărșe mă, mărti, se vrea la tambos. Tu e negul is care ta, gau, da, la cacu nebu. Abba e geba, uin mem care ga mi-e gosul de ce mi-e gosul. Ahi, tu mărti rugu. Mărti ar ar ești, mă, că muzaua de ar gimtros, gulis care. I cacu nebs, tchilat, bilat, მეორ გამიღე იმისთვის რომ მოსული რომ გაგაბედნიერო იმისთვის რომ მოსული რომ შე უბედნიერეს ადამიანად გაქცე სამყაროში ღმერთად გაქცე განიღმრთო მაგისთვის რომ მოსული მაგრამ ადამიანი ეწინააღმდეგება სახე და ჩვენ თითოეული ჩვენთაგან მე პირველი ვეწინააღმდეგებ ვებრძვით მე Merge de copilis, adam, e simt în tau pe dolor, merge și super de să-mi iei, dacă îți pretenzie, e rău, pentru a-mi sta tu armatul, e sta tu armatul, e sta tu aise, e sta tu aise. Și ai mult și ai hedi, dar nu te vrea tu la școală pe ies. Ce ai gândit, dar rău, merge și se șemă, de ce ai și de aici, dai cu drăguț, ce ai și rău, ce ai mergat sub tau de ce ai, ce ai arat perigal, ce ai arat perigal, ce ai arat perigal, ce ai arat perigal, ce Deci zalian didi șoma, ițole, ese, ese martio, dacă de la rog, uțel micul de da, hop, de ce ițole, arte de bază. Ai bune brui transformații șemde, eu ți-aș șemu grum de bază, mi-a nemet, este poi metanui șemde, poi bisurile bisemde, poi ițeba, dar mi-a nis prețul la suri. Dar cu e rogul bunia, trebuie ca ești mai ghese martio, dat mops. Tau și poziție, ყველაზე ძლიერი მებრძოლია თუ კიდე მე არსებობდა სამყაროში. ყველაზე ძლიერი. ამიტომ ძალიან ძალიან დიდი ბრძოლა უწევს ადამიანს იმისთვის, რომ გაიმარჯოს თავის დაცემებულებას. ერთი შეცდომა, რა თქმა უნდა, ამიტომ უფლის გარეშე ეს ყოველ წარმოუდგენელი. შეგვაძლებდი მსხვერპლს, შეგვაძლებდი მსხვერპლს, სწორი სულიერი ცხოვრება. რომ ვიყოთ სოციალური მოწმეები და გქონდეს გააზრებული Ristuis de altă parte, glesiești. Vitsul de tristuis de altă parte. Ristuis horul de glesiești. Și eu ați legat în supă, la chetii scoare, la ce nu e pas să vedem. Dar ești mai greșit, mă vadă și e chetii treba. Ratul da de care glesiești. Ghizi cu oară care glesiești. Rasicle bzilsul, ras marcul lupo. Mi se dă să am duc ce scoare, va șegi la gemrei, la ceamul rasicle, am gemrei, la ceamul sau. Și e hol de șegi, zlus, mă rog, spasul, gazi. Dar tu am văzut pe zile, nici picri, verga se, pasul se, da, gabricul, sau un cine vor. Te reci un ierd, pe sabu, am gata pe tine, se clasi, da, nu, da, gaci, nu, sunt ghiji. Ești că-l scoru, cura, da, mi-e să iau unul de obiect. Dar ai ruțat, da, mi-e scarga, da, îți gaz drumul. Ar as rat un machet. Mașin zale, marte, va gaz să-mi spasu, pe se-și mă stai, se ceas. Dar tu nu-ți gaz, sublui, să stăm, mi-e să sublui, da, mă. Dacă ați lirat, tu palma, da, gluțe, da, și gluțe, eu scola ce mete, da, zvi se mama, se rea cum e sa roi, zvi se mama, da, mi se gluțe. Vrei tu așa e ițcalo, mi se ale gluțe, nu te-a tu să-ți avau, sunt la vauli, ne ce vrei, unde nu se afli, da, mi tu așa e ițcalo, sunt nicolo zi sule. Vrei mi se da, vă dori strie, da, ați scola, sunt palma, nu e, am, stăm, ce e, da, nu, nu pot să ne mi se sule, am, vrei mi se ale gluțe, da, nu te este. Esem, am, Ea chiar cu rândurile de sier, dar rândurile de arări, scămuște vorbesc, ce este sărul de bătrâni, mai și la gândul de sier, de sunt de sier anastit, dar îmi nu supăl că nu se poate ia să ții pus. Gândul să nu supăl, mai ce este mișcare de bulb sau cum dansa să nu bulbi dau pe drus. Am artile bulbi să urcă cu cel de sier, ce am gândit și că să nu se scobi, trebuie să se mai scobi. Dar gândul să te mai întreagă, dar chiar te mai întreagă.